მოხაზოების რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში მისამართების შერჩევა დაიწყო. Მეექვსე ბაგაბაღის ღობის რეაბილიტაციისთვის ტენდერი გამოცხადდა. Ca probleme საწყდებიან უსინათლოები რუსთავში რამდენად შესაძლებელია მათთვის დამოუკიდებლად გადაადგილება და რამდენად იცნობს ადგილობრივი მთავრობა მათ საჭიროებებს. Საღამომშვიდობის აქვემოქართლის ტელეკომპანიის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ქრონიკის საინფორმაციო სამსახური. Დღეს მთავარ სიახლეებს ლიგა ტურიაშვილი გაგაცნებთ. Ეზოების რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში მისამართების შერჩევა დაიწყო. Დღეს ეზოები ქალაქის საკრებულოს წევრებმა ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელთან ერთად დაათვალიერეს და მოსახლეობას გაესაუბრნენ. Ქალაქის მერის დავით ჯიქიას განცხადებით 100 ეზოს კეთილმოწყობის პროცესი უახლოეს მომავალში დაიწყება. ეზოების მოწყობა მაცხოვრებლების მოთხოვნის მიხედვით მოხდება. Ქალაქის ბიუჯეტიდან თითო ეზოს რეაბილიტაციაზე საჭიროებიდან გამომდინარე 15000-დან 20000 ლარამდეა გამოყოფილი. Პროექტის ღირებულება საერთო ჯამში 1.5 მილიონ ლარს შეადგენს. Dolo sâmbătă განმავლობაში აქტიურად მუშაობს ინფრასტრუქტურის სამსახური, გარდა ამისა, ჩემი თხოვნაც იყო მაჟორიტარებისადმი, რომ თვითონაც ენახა თავიანთი ეზოები, ამიტომ რომ ზოგადად მუნიციპალიტეტის თანამშრომლების გარდა, წარმომადგენლების გარდა, მაჟორიტარების მათ გარკვეული ვალდებულება გააჩნიათ ზოგადად მოსახლეობის მხრიდან. Ვარაუდობთ ალბათ, რომ გვიან გაზაფხულისკენ, ალბათ მზაფხულის დასაწყისისკენ უკვე აქტიურად დაიწყება ეზოების კეთილმოწყობა. ეზოს მოწყობის ფარგლებში ჩვენ უკვე შემოვიარეთ ერთხელ ოლქი, ჩავინიშნეთ მისამართები, ეხლა ეს არის მეორე შემოვლა უკვე ინფრასტრუქტურის სამსახურთან ერთად და კიდევ ერთხელ გავდივართ ამ თემებს, რომ საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდეთ და ისეა გავამზადოთ, ასე ვთქვათ, სადაც დაიწყება ეზოების კეთილმოწყობა. Არ გვაქვს ასე ვთქვათ ჩაბლონი. Შეიძლება ზოგან გაკეთდეს სკამები, განათება, საქანელები, სად როგორ მოითხოვს, სადაც არის მინდორი, იქ უფრო გამწვანებაც მოეწყობა, სასიარულო ბილიკები, შეიძლება ყვავილებიც გაკეთდეს. აი ეს ერთი კრიტერიუმი არ არის ჩამოყალიბებული. ჩვენ ვერთობოდით იმითი, რომ ესა კალათბურთი იყო თუ ფრენბურთი იყო, ჩვენს გვინდოდა გართობა და ჩვენც ვთამაშობდით. Რომ მოკვდა ყველაფერი მომავალი თაობისთვისაც და ჩვენი მათი მშობლებისთვისაც ძალიან გვინდა, რომ ეს გასართობი ისევ აღდგეს. სპორტულად რომ მოიწყოს ეს მოედნები და დამატებითი სპორტი იყოს კალათბურთი, ფეხბურთი და ფრენბურთი, უფრო ჯობს რომ აქეთ იყოს. თუ სკვერ გაკეთება, არც ეგ იქნება პრობლემა და უფრო აი ახალგაზრდაობის დაეთმოს დიდი ყურადღება. Მეექვსე ბაგაბაღის ღობის რეაბილიტაციისთვის ტენდერი გამოცხადებულია. Მოსახლეობის თქმით აღნიშნულ მონაკვეთზე დაზიანებული ღობე როგორც ბაღის აღსაზრდელებს, ისე ადგილობრივ მოსახლეობას საფრთხეს უკვე რამდენიმე თვე აუქმნის. რუსთავის ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, რომ ტენდერში გამარჯვებული კომპანიის გამოვლენის შემდეგ ღობის სრული შეცვლა მოხდება. Მიმდინარეობს სატენდერო პროცედურების შესყიდვების, ამ სამუშაოების წარმოების. Არის პროექტი უკვე შესყიდული გვაქვს. Ამ პროექტის ერთი დიდი მთლიანი პროექტის ნაწილი არის ღობის რეაბილიტაცია. Ამ შემთხვევაში წინ მთლიანად ხდება აღნიშნული ღობის მოხსნა და დეკორატიული ღობის მოწყობა ბაღის სპეციფიკიდან გამომდინარე და გამომდინარე იქიდან, რომ სასწავლო პროცესი მიმდინარეობს, ჩვენ ტენდერში მითითებული, სატენდერო პირობებში მითითებული გვაქვს, რომ არდადეგების პერიოდში უნდა მოხდეს აღნიშნული სამუშაოების შესრულება. Რამდენჯერ მე ვიფიქრე კიდევაც, რომ ამ განცხადების ფორმით ხო არ მიგვემართა მეთქი რომელიმე ორგანოსთვის, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, სეტკაზე არის დამაგრებული და დიდი საფრთხე იმის, რომ ჩამოვარდეს მით უმეტეს ქვევით არც მაგრდება. Ქალაქში ეზოების მონიტორინგის პროცესი გრძელდება. ეზოებში უკანონოდ შემოღობილი ტერიტორიებისა და თვითნებურად განთავსებული კონსტრუქციების დემონტაჟი უკვე 21 მიკრორაიონში იგეგმება. Სადამხედველობის სამსახურის მიერ უნებართვოდ დადგმული ნაგებობებისა და ბაღების აშლის გაფრთხილების შემდეგ მერვე მიკრორაიონში პროცესი თითქმის დასრულებულია. Როგორც ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელი განმარტავს, მონიტორინგი დაგეგმილზე დიდხანს გაგრძელდა, თუმცა ეს ღონისძიებების გატარებას ხელს არ უშლის. Ადგილობრივები ახალ ინიციატივას მიესალმებიან და განმარტავენ, რომ ტერიტორიებს, რომელიც ამ ხანაგობის საკუთრებაშია, კერძო პირები არ უნდა განკარგავდნენ. Მაღაზია უდგას აქ და გარაჟები უდგიათ და მე მგონი გაფორმებულები აქვთ ესენი და რა ვიცი, ახან ამ ჩვენ ტერიტორიაში არავის არ აქვს ისე შემოღობილი. ისე მართლა უკონნოთ არის და ხალხს არ ესიამოვნება და არ იმას აქვს და ამ დაიღონ რა თქმა უნდა. გადავდივართ 21 მიკრორაიონზე. 21 მიკრორაიონის შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტად გაცილებით, უფრო მეტად მოქნილები და ეფექტურები ვიქნებით, რადგან მერვე მიკრორაიონის შემთხვევამ დიდი პრაქტიკა შეგვძინა.
იყო გარკვეული პრობლემები, რა თქმა უნდა, მერვე მიკრორაიონში ჯერ კიდევ დგას რამოდენიმე მოქალაქესთან მიმართებაში პრობლემა, მაგრამ ეს მოგვარდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კანონის წინააღმდეგ ვერავინ ვერ წავა. ადამიანის უფლებების დაცვაზე ისაუბრეს დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია სიდას წარმომადგენლებმა. შეხვედრაზე მათ ახალი პროექტი, იურიდიული დახმარებისა და სტრატეგიული სამართალწარმოების სერვისები ქვემო ქართლში წარადგინეს. პროექტის ფარგლებში რეგიონში მცხოვრებ ქალთა და უმცირესობათა ჯგუფის წარმომადგენლებს საჭიროების შემთხვევაში იურიდიული დახმარება უფასოდ გაეწევათ. პროგრამის მიზანს სამართლებრივ სფეროში მიმდინარე რეფორმების ხელშეწყობა და ქვეყანაში მართლმსაჯულების გაძლიერება წარმოადგენს. შეხვედრას ქალაქის თვითმმართველობისა და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა გელაპესრებოდნენ. Მიზანი გახლავთ უფასო იურიდიული დახმარების ქსელის შექმნა, ძირითადად ორ პრობლემასთან დაკავშირებით, ეს გახლავთ ოჯახური ძალადობა და მასთან დაკავშირებული საკითხები და დისკრიმინაციასთან დაკავშირებული პრობლემატიკა. ჩვენი ორი ოფისის, ანუ რუსთავის ცენტრალური ოფისის და დმანისის ოფისის მეშვეობით დაზარალებულებს და მსხვერპლებს მოემსახურებით უფასოდ, მათ შორის გაუწევთ ადვოკატირებასაც. Დაპირისპირება ქართულ ოცნებაში მართველ გუნდში დეპუტატები კოალიციის დაშლას გამორიცხავენ. მათი მოსაზრებით მრეწველებსა და რესპუბლიკელებს შორის არსებულ დაპირისპირებას კოალიციის ერთიანობა არ შეეწირება. იგივე პოზიცია აქვს პარლამენტის თავმჯდომარეს. მისი განცხადებით ყოველგვარი მცდელობა, რომ საკითხი დაყვანილ იქნას რესპუბლიკელებსა და მრეწველებს შორის რაიმე კონფლიქტამდე იქნება არამხოლოდ არასწორი, არამედ წარუმატებელი. დაიშლება თუ არა კოალიცია, რას ფიქრობს ხალხი, ნახეთ სიუჟეტში. Უკვე რამდენიმე კვირა მართველ კოალიციაში არსებულ უთანხმოებაზე ღიად საუბრობენ. Კოალიციის შემადგენლობაში არსებული პოლიტიკური პარტიების წევრების გარკვეული ნაწილი ფიქრობს, რომ მრეწველებსა და რესპუბლიკელებს შორის უთანხმოება მთავრობის კოალიციისა და სახელმწიფოს ინტერესებს აზარალებს. პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი კი მიიჩნევს, რომ ამ შემთხვევაში მხოლოდ რესპუბლიკელებსა და მრეწველებს შორის პრობლემაზე საუბარი არ არის. უსუფაშვილის თქმით, კოალიცია უნდა იყოს ერთგული საკუთარი პრინციპებისა და პრიორიტეტებთან მიმართებაში. ხება გოგითოფაძის კოალიციიდან წასვლის საკითხს, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე აღნიშნა, გოგითოფაძემ რამდენიმე თვის წინ განაცხადა, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ის საქართველოს პარლამენტს და კოალიციაში პოლიტიკურად აქტიურ პოზიციებს დატოვებდა. ყოველგვარი მცდელობა, ვისი მხრიდანაც უნდა მოდიოდეს ეს, რომ საკითხი დაყვანილი იქნეს რესპუბლიკელებსა და მრეწველებს შორის რაიმე კონფლიქტამდე, ეს იქნება არამხოლოდ არასწორი, არამედ წარუმატებელი ეს მცდელობა. იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი რესპუბლიკელებსა და მრეწველებს შორის პრობლემაზე, აქ არის საუბარი ჩვენი მხრიდან იმ საკითხზე, რომელიც ეხება კოალიციის, ქვეყნის, ხელისუფლების საკითხებს, ჩვენს მომავალს, და ჩვენ უნდა ვიყოთ ერთგული და ვიქნებით ერთგული. მინდა ყველას შეგახსენოთ, რომ ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი ხნის წინ, რამოდენიმე თვის წინ იყო სრულიად გარკვეული. და ბატონმა გოგი თოფაძემ განაცხადა, რომ ის გარკვეული პერიოდის შემდეგ ტოვებდა საქართველოს პარლამენტს და პოლიტიკურად აქტიურ პოზიციებს კოალიციაში. კიდევ მინდა შეგახსენოთ, ეს ხდებოდა და მოხდა რამოდენიმე თვის წინ, მანამ სანამ ბოლო საკითხები გაჩნდებოდა, ასე ვთქვათ, მედიას ივსეში თუ რეალობაში. მოსახლეობა ფიქრობს, რომ ქვეყანაში შექმნილი მძიმე ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობის ფონზე მართველ გუნდში დაპირისპირებების დრო არ არის და კოალიციამ ერთიანობის შენარჩუნება უნდა მოახერხოს. გარკვეული ნაწილი კი მიიჩნევს, რომ პოლიტიკური კოალიცია იმ პოლიტიკურმა ძალამ უნდა დატოვოს, რომელიც ქვეყნისა და მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებას ვერ ახერხებს. შერიგდნენ ხო და ქვეყანას მიხედონ. აქ დაპირისპირებებზე კი არ არის საუბარი, აქ არის ქვეყანა არის. გინდა რესპუბლიკელები იყვნენ, ვინც არ უნდა იყოს, ჩემო კარგო, აქ თავისი ამბიციები უნდა დატოვონ სუფელამ და ქვეყნის სასიკეთოდ უნდა გააკეთონ ის ყველაფერი. ერთმანეთს ვერ ეჩხუბებოდნენ, ის ცუდად ამბობდა, ეს ასე ამბობდა, მაგრამ არ უნდა დაუპირისპირდნენ ერთმანეთს, ასეთი ჩხუბით არაფერი არ გამოვა. უნდა დათმო რაღაც. ამერიკაში ვცხოვრობ, მე ვარ ამერიკის მოქალაქე და საქართველოს. 8 თვე არ ვიყავ საქართველოსში. წავედი, ხალხი კიდე ცოტა იღებებოდა, რომ ჩამოვიდე დეკემბერში. აი ეს აიცრემლები მომდის. უცნობია რა შემადგენლობით იყრის კენჭს კოალიცია მომავალ საპარლამენტო არჩევნებში. დავით უსუფაშვილი მიიჩნევს, რომ კოალიციის წევრებს პრემიერ-მინისტრთან ყოველდღიური სამუშაო ურთიერთობა აქვთ და პროცესი მომავალშიც გაგრძელდება. უსუფაშვილი იმედოვნებს, რომ კოალიციაში ისეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რის შემდეგაც ქვეყანა და ხელისუფლება ნორმალურ რიტმში გააგრძელებს საქმიანობას.
რა პრობლემებს აწყდებიან უსინათლოები რუსთავში და რამდენად შესაძლებელია მათ თვის დამოუკიდებლად გადაადგილება. რუსთავის უსინათლოთა კავშირში 168 წევრია რეგისტრირებული. ყველა წევრის მთავარი პრობლემა დასაქმებაა. უსინათლოების გარკვეულ ნაწილს განათლება აქვს, თუმცა დღემდე ბევრი მცდელობის მიუხედავად სამსახურის შოვნა ვერც ერთმა მათგანმა ვერ მოახერხა. ქრისტინა ასლამაზაშვილის სიუჟეტში. Zura usinatulua da specialuri programis dahmarebit computers ise iqenebs rogorc nebismieri mxedveli adamiani misi mtavari problema dasakmeba. Zura sakhelmtsipo da kerzo uzqebebs dahmarebas da mkhardacheras ukve tslebia stkhovs, tumtsa ushedegot. Dasakmeba ert-erti mtavari mtsqave problema chveni sva problemebtan ertat, magram dasakmeba pirveli. Chven mogixseneba chven tskhovrobt 21 saukuneshi, 21 saukune aris tekhnologiebis saukune, arsibobs eseti khmovani komp კომპიუტერული პროგრამა NVIDIA, რომლის საშუალებითაც უსინათლოს შეუძლია კომპიუტერთან იმუშაოს სრულყოფილად. ჩვენი თხოვნა იქნება სახელმწიფოს მიმართ და კერძო ორგანიზაციების მიმართ დაგვეხმარონ ამ ხმოვანი კომპიუტერის დასპონსორებაში, სწავლასა და დასაქმებაში. Usinatulebis kidev erti problema khalakshi matvis sheusabamo infrastruktura. Usinatulebi upaso municipaluri transportit sargobloben, tumtsa qoveldghe kuchashi gadaadgilebisas uamravi saptxis tsinashe dganan. Gadasasvelebze araris khmovani shuknishani, rats dit saptxes uknit. Adaptirebuli araris arts avtobusis gacherebebis shesabamisad usinatulebs arts imis sashvaleba ak tavad gaigon tu ra drosan romeli avtobusi gamoivlis. Isini shezghduli shesadzlobebis mkhone pirebistvis garemos gaumjobesebas da adaptirebas Cada s-a spus de Hargaget, da, asta ti unda iqos khalakshi, ratkma unda. Hteli 5 tsuti, 10 tsuti, aqlam, mankanebi transporti dadis iseti, ro khmarismis. Me khurs ugdeb da qurtasment. Saishi gadavadgildebi, gadavdivar, gadmoudivar. Magram momivda es shemtkhoba aseti. Ro damartqa ertkhel taksma. Rusavis usinatlota kavshiris tsevrebi khalakis meriisgan garkveuli tipis sotsialuri sheghavatebit sargebloben. Rusavis meria usinatlobis kommunalur kharjebs anazghaurebs, tumtsa dghemde rcheba problemebi, romlis mogvarebats matvis sasitsotsqlod mishnolovania. Usinatlota kavshiris tamjdomare im saqiroebebze saobrobs, romels mkhedvelobis dargoebis mkhoni adamianebs qoveldghiurad eknebat. Cirdebat ისეთი ინვენტარი, რომელიც დამოუკიდებლად შეძლებენ თავიანთი თავის არსებობას. აუცილებლად ჭირდებათ შაქრის საზომი აპარატი. წარმოიდგინეთ ახლა უსინათლოს, რომელსაც არ აქვს შაქრის საზომი აპარატი და მარტო ხელა, ეს უკვე კატასტროფაა. ასევე საჭიროა მაგათთვის წნევის საზომი აპარატი, რომელიც ჩვეულებრივად, აი როგორც მე თქვენ გესაუბრებით, ისე საუბრება. ასევე საჭიროებად გამცილებელი ამათ. Gadaadgileba uchirt, auchilebele magatvis daushat poliklinikashi tsasula, bazarshi tsasula, isini tsqva adamianebi arian, magatat tsqva unda tarseboba da zalyan rtulia magatvis marto kheloba da უყურადღებობა. რუსთავის უსინათლოთა კავშირში 168 უსინათლოა რეგისტრირებული. ამ მდგომარეობაში მყოფი ადამიანების მთავარი პრობლემა დასაქმებაა. უსინათლოების საზოგადოებას მხარდაჭერას თხოვენ, რათა მათ თავიანთი ცოდნისა და შესაძლებლობების გამოვლენის საშუალება მიეცეთ. Rusavis sabiblioteko gaertianebis amerikul kutxeshi shekhvedra gaimarta. Shekhvedraze damstre sazogadoebam afroamerikelebis mier tetrkanianebtan mopovebuli tanabar uflebianobis shesakhebi mshjeles. Sajaro shekhvedras rusavali akhalgazrdebi astrepodnen. Nebismier msturvels mistvis saintereso kitkhvis dasmis sasholeba khonda. Spetsialurat dghevandeli dghistvis ghonizdzebas amerikis saelchos spikeri estrepoda. Aktivurdeba am periodchi adamianis uplebebi tu rogor moipoves afroamerikelebma tetrkanianebtan tavisupal tanabari upleba es tema ganixileba qovltvis dges chventan chamosuli iqo spikeri amerikis saelchos Jamal Lewisi romelits bavshebs es saubra dges shesakheb mouqva zarmatebuli shavkanianta istoriebi zogadat ganixiles adamianta uplebebi sakartveloshi ra problemebia bavshebi chaertnen diskutsiashi da metat saintereso shekhvedra gamovida დღეს 29 თებერვალია, თარიღი რომელიც მხოლოდ 4 წელიწად შეერთხელა. Ამ დღესთან დაკავშირებით ტექნიკის მაღაზია Elite Electronics-მა 50%-იანი ფასდაკლება დაანონსა, თუმცა მომხმარებელი ამჯერადაც მოტყუებული აღმოჩნდა. ფასდაკლების პერიოდში, რომელიც 5 საათის განმავლობაში გრძელდებოდა, რუსთავის Elite Electronics-ის მაღაზია არაერთმა გულდაწყვეტილმა მოქალაქემ დატოვა. როგორც მკითხველები განმარტავენ, პროდუქტზე ფასი უმნიშვნელოდ არის შეცვლილი. რაც შეეხება ფასდაკლებას, აქციის ფარგლებში მხოლოდ წვრილი ტექნიკის შეძენაა შესაძლებელი. ჩვენ მაღაზიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურსაც დავუკავშირდით, სადაც განგვიმარტეს, რომ აქცია 50%-ამდე ფასდაკლებას გულისხმობდა. ეს არის ზოგადად ფასდაკლების აქცია.
acția, sfătuiesc categoria să opătrăre pe tehnica ză. Da, acția mi-a vinat să îl secătorez, nu știu, deci sfătuiesc categoria ză, sfătuiesc să prezent am acea nebelică hot. Telefonul m-a interesat, da, 80% pentru ikneboda, da, arăris, la uci. Pozdăclebe biari, se tiasi, urasi, larit, samas, larit, gacine, mânele, zaimim, sra. Rat, pase bi mâve, dil, tatsace. Is pase biari, sa hlac. Rani, da, pozdăclebari. Cazul e hlac, urasi, larit. Urasi, da, urbuzat, prosedi, urasi, larit, odhasi. Odhasi, urasi, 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 Miranditi Chevidini, am văzut acolo. Cronica Pirta Pirater și Ramteni Mețuci reclame și MDG Dabrundeba. Rustavi Sageros Coleb și Oris Literaturului Concursi Mimbi de Areops. Parneul și Tana Medrove Standarte Bis Ahali Scola Ashendeba. Cronica Pirta Pirater și Brundeba. Rusavis Sageros Coleb și Oris Literaturului Concursi s-a halt odăbit Gmirta Vara Mimindinareps, mașii Rusavis Ramterime Scolis Kundireps Monets Leobas. Concursi Cesebis Mihedut Mostav Leobas Levan Gotuas Gmirta Vara Mimindata Egidhat. Răzgamartul Victorina Zemat Storet Amnet Armoibidan Tasnuk et Hobzema Uziet Pasuhebis Gacema. S-a bălut concursi Gamorgiobulis Golis Erti Gundi Gamovlindeba. Concursi Sephartam Jerry Kvemu Kartli Samhareu Administrație de Rusavis Meria. Da, Saulis Moșeps, Patriotis, Sanșoblos, Siclarus, Sarsulis, Patriotis, da, Medalia Muharul Livaro, Meseti Concursi Tardeba, Raceleba, Rats Bolgan, Chatardeba, da, Scoascole Bizgada Ireba, Magalicic, Mimacinera, Mes Kamitareba, Saradgeba. Mizaniaris, Sogadat, Bavșep, Sogadat, Kitva, da, Kitva, da, Kasak Utrebit, Kartul Literatura, da, Kasak Utrebit, Kemov Nebian Literatura. Gmirtavara mis zakit khobavshu zalen bevra imes misem setro atimtevno es aris gansakutrebuli natsarmoebi Rustavis Chokhosanta sazogadoebis tsavrebma mravalshvilian socialurat dautsvel ojakhebs sursati gadatses sakolmokmedo aktsiis parglebshi romelsats Chokhosanta sazogadoeba qovoltvirua datsqobs amjerat tkbileuli da svadasva sakhis produkti Vakhtang Gorgaslis sakhelobis administratsiul erteulshi atamde ojakhma miigo beneficiarebis tkmit matvis mskavsi tipis dakhmareba mnishnelovani da drouli iqo Ძალიან კმაყოფილი და ამ ლამაზი დღესთვის და ამ საჩუქრებისთვის და ყველას დიდი მადლობა ამ დაფასებისთვის და ამ ყურადღებისთვის. ყოველთვიურად იმართება მსგავსი ტიპის ღონისძიება საქველმოქმედო, რასაც შეგვიძლია და დღესაც ეს დღე არის ამ ათელი გამოვლინება ამ ყოველივეს. დღეს ვესტუმრეთ გორგასლის მუნიციპალიტეტს და შემდგომში აუცილებლად გაგრძელდება ეს ღონისძიებები. Polnișii otchitlis Nicolas Gasuianis da sahmare blat sakul mokmedo concerti chatarda. Nicolas Tanda Olili glaukomia aks mas sami operatsia uko chautarda da klaus chirdeba samedzino dakhmareba. Mas operatsia turketchi unda chautardes ristvisats 11000 amerikuli dollaria saciro. Sakul mokmedo aktsia koncertshi kartveli shemsrulablebi iqebden monatsileobas. Nicolasis da sahmare blat garkveuli tanxa gadarits'es polnishi mokmedma satsarmoebmats. Computerul s-a cumpărat cu masetii, grijul i-a dat mine pe ertian de bine, sic eti sirgul i-a dat nerecine pe gipi croben comporte. Ubedni resiuari mitrom dres bonisma gade dosa cu tari comporte. Guerdit ca ertian da sic eti sirgul i-a sic eti sirgul i-a obrod a xpto ane buliva ramada mine pe schir sebit. Am scenaze me ertiorat ubedni rebi gavi ce mi da bonisele pe scartelobis. Dar cu ala bau și jam telefon. Când s-a cutre Nicolas este amadut. Cu ala cu ala meti tom caus. Sarchi. Atar Nicolas da i ce Eu jachis, cei ce mișule bisăcelit, cavacete, sicete, bovedi, dar iti ce mizile, ce mi cartul simgerit, ce mi mokzale buli, ce mi poate bita, chelul nebi Daude ki ampatar angelos bol. Marneulshi tanamedrove standardebis shesabamisi ahali skola ashendeba. Am droistvis pirveli skolis tvelshenobashi demontazhis samushaobi mimdinareobs. Protsesi aprilshi dasruldeba. Maisis tvidan ki territoriaze ukve ahali skolis shenobis mshenebloba daiqeba. Ahali skola ahali saskolo inventaritat zagichurveba da 200-se met mostavleze ikneba gatvleli. Pirveli sajaro skolis shenoba avareuli iqo da reabilitatsias arekvemdebareboda. Misi demontazhi ganatlebisa da metsnerebis saministros gadaqvotelebit mimdinareobs. 8 aprilie, მთავრდება ხელშეკრულება 4 აპრილამდე გვაქვს. Და შემდეგ უკვე მაისის ბოლოდან ახალი სკოლის მშენებლობა დაიწყება სავარაუდოდ.
Ora sormut da. Rustavi მოსწავლეები რესპუბლიკური ტურნირის ნახევარფინალში თამაშებენ თბილისში გამართულ ჩემპიონატზე რუსთავის გუნდმა სამი შეხვედრიდან ორი მოიგო. Ხელბურთელებმა თბილისის იმედი 33-9, ხოლო ქარიშხალა 35-25 დაამარცხეს. ნახევარფინალური შეხვედრები მაისის თვეში გაიმართება. Ერთადერთი თამაში წავაგეთ ფაქტურად საქართველოს ნაკრებთან დანარჩენი ორი თამაში მოუგეთ იმედზე ქარიშხალს. Ამ თამაშებით გადავედით ნახევარფინალში, რომელიც მაისში ჩატარდება. ბიჭების თამაშით მაყოფილი ვარ. ყველაფერი ეცადეთ იმისთვის, რომ გავსულიყავით ნახევარფინალში. ცოტა გაგვიჭირდა, მაგრამ მაინც ჩვენი გავაკეთეთ მაქსიმალურად და გავედით ნახევარფინალში. Რუსთაველი მოჭიდავის ბექა გურულის კიდევ ერთი წარმატება. ვლადიმერ მაისურაძის სახელობის საერთაშორისო ტურნირზე გურულმა 69 კილოგრამ წონით კატეგორიაში ოქროს მედალი მოიპოვა. Მან 5 შეხვედრიდან 5-ვე მოიგო და ფინალში ჭიათურელი შმაგი ღუღუნიშვილი დაამარცხა. ტურნირში, რომელსაც თბილისმა უმასპინძლა, საქართველოს გარდა მონაწილეობა აზერბაიჯანისა და სომხეთის წარმომადგენლებმაც მიიღეს. ჩემპიონატი 1999-2001 წლებში დაბადებულ სპორტსმენებს შორის 10 წონით კატეგორიაში გაიმართა. 5 შეხვედრა მოიგე. Da, ui, da, o marțe. Păi, da, ui, ca uști campioni, da, imediat, la uzi, da, și uci, arici, de sa cartul campioni, da, imediat, am ședex, ga uime, ore, pise. Ne ceam sulebi, sa sofet izgundi, Azerbaidjan izgundi, eti ora s-au muzat imunatile mai zicom. Pe că gurul meu, da, ca uzi, da, ca să-i cum, aici sunt și hut, și hut, aici, da, hut, ive, retpian, arțgaciri, ui, bie, se, tau isplat, mă igu, deci campionate. Ამჟამად ახლა მიდიან ბაკურიანის შეკრებაზე. ბაკურიანიდან მერე მიიღებენ მონაწილეობას თურქეთის საერთაშორისო ტურნირზე. ახლა კი უცხოეთის სიახლეებს გავეცნოთ. Სირიის საზავო შეთანხმება და ჩრდილო კორეის წინააღმდეგ გაეროს რეზოლუციის პირობები იყო რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრისა და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის სატელეფონო საუბრის განხილვის მთავარი თემა. Სატელეფონო საუბარი რუსული მხარის ინიციატივით შედგა. Მხარეებმა სირიის ტერიტორიაზე მჭიდრო სამხედრო თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. Სირიის საზავო შეთანხმების დარღვევაში სამთავრობო არმია და რუსული ავიაცია საუდის არაბეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა დაადანაშაულა. Თავის მხრივ მოსკოვში აცხადებენ, რომ ოპოზიციამ შეთანხმება ცხრა ჯერ დაარღვია, თუმცა სირიის სამთავრობო ძალებს საპასუხო ცეცხლი არ გაუხსნიათ. Ოთხი ადამიანი დაიღუპა ტეხასში სამგზავრო თვითმფრინავის ჩამოვარდნის შედეგად. დაღუპულთა შორის ორი მცირეწლოვანია. თვითმფრინავმა ავიაკატასტროფა ქალაქ ნავასოტაში აეროპორტის სიახლოვეს განიცადა. ინციდენტის მიზეზი წინასწარი ვერსიის ტექნიკური გაუმართაობა გახდა. მიმდინარეობს გამოძიება. Leonardo DiCaprio, ამერიკის კინოაკადემიის უმაღლესი ჯილდოს მფლობელია. ლოს-ანჯელესში ოსკარის რიგით 82-ვე დაჯილდოების ცერემონია დასრულდა. წლის ფილმი ყურადღების ცენტრში გახდა. საუკეთესო რეჟისორი კი ალეხანდრო გონსალეს ინარიტუ. მისმა ფილმმა გადარჩენილი ჯამში 3 ჯილდო მიიღო 12 ნომინაციიდან. ხოლო შეშლილი მაქსი გამარჯვებული გახდა პრაქტიკულად ყველა ტექნიკურ ნომინაციაში. მან ჯამში შესაძლო 10-დან 6 ჯილდო მოიპოვა. წლის ანიმაციური ფილმის კატეგორიაში მთავარი პრიზი დისნეის თავდაყირამ მოიპოვა. წლის ორიგინალური მუსიკის ჯილდო 87 წლის ლეგენდარულმა იტალიელმა ენიო მორიკონემ აიღო. დაყვა საქართველოს და ჩვენს რეგიონში მოსალოდნელი ამინდის პროგნოზი. ხვალწალკაში ნავარაუდებია დღისით 11 ღამით 1 გრადუსი სითბო. თეთრ წყაროში დღისით 13 ღამით კი 4 გრადუსამდე გადდება ჰაერი. რაც შეეხება დმანისს, დღისით 13 ღამით 2 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. ბონში ნავარაუდებია დღისით 14 ღამით 5, მარნეულში დღისით 13 ღამით 4, თბილისში დღისით 14 ღამით 4, ხოლო გარდაბაში დღისით 15 ღამით 6 გრადუსი სითბო. რაც შეეხება რუსთავს, ჩვენს ქალაქში დღისით 15 ღამით 6 გრადუსი სითბო იქნება. Ასეთ იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და დროებით გამშვიდობებით.